დღის სხვა სიახლეები: კოალიციის ქართული ოცნების წევრი კახა, კალაძე, გორის რაიონის სოფლების, ქვემო, ატენის, წედისისა და ბნავისის და ელექტროფიკაციის დასახლების მოსახლეობას შეხვდა, მათი პრობლემები მოისმინა და მოსახლეობას ქართული ოცნების სამომავლო გეგმები გააცნო. ადგილობრივების განცხადებით მოსახლეობის დიდი ნაწილი შეხვედრაზე შიშის გამო ვერ მივიდა. ქვემო ატენში ვითარებას აკვირდებოდა გორის საკრებულოში ატენის დეპუტატი სიძე დიტო ჩანჩიევი, რომელიც მოსახლეობის თქმით დილიდან აფრთხილებდა მოსახლეობას, რომ ქართული ოცნების შეხვედრაზე არ უნდა მისულიყვნენ. იმფოცხრამ ჩანჩიევთან გასაუბრება სცადა, თუმცა მან შეკითხვებს აგრესიულად უპასუხა. ჩვენ ისეთ რაღაცას არ დაკვირდებით და ვერ გეტყვით და არ გეტყვით, რომელიც არ გაკეთდება და რომელიც არ გაკეთებადია, იმიტომ მთელი ჩვენი ცხოვრება ასე მოვდივართ და ასე ცხოვრობ, ბატონი ბიზნესაც ასე ცხოვრობს, რომ რასაც ამბობს, სიტყვა ამ ადამიანისთვის არის უპირველესი, ყველაფერზე მაღლა დგას, იმას გააკეთებს. ვისი გაკეთებაც არ შეგვიძლია და რასაც ვერ გავაკეთებთ, იმას კიდე ერთხელ გავაკეთებთ, ნამდვილად ვერ დაკვირდებით და არ დაკვირდებით. რამის 95% დაუსაქმებელია მთელი ახალგაზრდობა. ძალიან პრობლემები და სუყელას პრობლემები მაქვს. სუყელას, მაგრამ ეხლა ხალხსა ზოგს ეშინიან, ეხლა რო თქვა სიმართლე. და მე კიდევ რაც მისალი მამკლან, მე მამკლან. სოფლებში ტრაქტორი არის, რაღაცა მოხლებს. ცარიელ ხელებით ვერ გავაკეთებს ჩვენ.